ტერმინ რუსულკანოს ეს არის ტყუილი, ეს არის რუბენდელობა, რაც მე ძალიან კარგად იცით. რაც შეეხება დაფინანსებას, თუ რამე შეჭერდა, ყველაფერი ძალიან მარტივად დაგომბესირდება. არის ძალიან მცირე თანხებზე საუბარი. თავად ფაქტი არის ცუდი. ის ფაქტი, რომ სიცრუის გამო ხდება რაღაც თანხების შეჭერება, ეს არის ძალიან ცუდი, მაგრამ იმდენად მცირე თანხებზეა საუბარი, რომ ამ დაკომპენსირებას არაფერი ჭირდება. რა თქმა უნდა, თავიდან ბოლომდე დღეს ჰქონდა საუბარი იმაზე, რომ გასული მარტო 4 წლის განმავლობაში ჩვენი ბიუჯეტი გაიზარდა 10 მილიარდი ლარით. ამ ყველაფერთან მიმართებით ის პროექტები, რაც არის საუბარი, არის ზღვაში წვეთი, არავითარი ფინანსები არ არის, დიდი ფინანსები ამასთან დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ამის კომპენსირება ადვილია, ცუდი არის ის, როდესაც ევროკავშირის წარმომადგენლები სიცრუეზე დაფუძნებით ახორციელებენ ასეთ აქტებს. ეს არის ძალიან შემაშფოთებელი და სამწუხაროა.